მოგე სალამთ ყველას, მე ვარ მარინ და ეს არის სამედიცინო სპერტი, ეს კიდე კვერცხი. კვერცხი უკვე რამდენჯერმე გამოვიყენე ვიდეოებში და ერთხელ მაგალითად კვერცხი ჩავდები ძმარში, ვინც ნახეთ ეგ ვიდეო, გემახსოვრება და გეცოდინება თუ რა მოვიდა მაშინ კვერცხს. მიხვდებოდით, რომ ამჯერად კვერცხი უნდა ჩავდოთ სამედიცინო სპირტში და ნახოთ რა მოხდება. მაგრამ იქამდე დაგასპოილერებთ ცოტას, იმიტომ რომ მეც არ ვიცი გამოვა თუ არა ეს ექსპერიმენტი, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ექსპერიმენტის უს არ ვიცი ხოლმე რა მოხდება. Ну, ხშირად იშლება ხოლმე და არაფერი არ გამოგვდის, მაგრამ ზოგჯერ გამოდის ხოლმე. წესით ახლა ჩემი მოლოდინი არის, რომ როცა კვერცხს მოათავსებთ სპირიტში, გარკვეული დროის გასვლის მერე, კვერცხს უნდა ქონდეს მოხარშულის ეფექტი. Ну, მოხარშული და საჭმელად ვარგისი არ იქნება, ისეთ გემრიელი არ იქნება, როგორც მოხარშული კვერცხია. მაგრამ მოხარშული იქნება ვიზუალურად და რაც უფრო მაღალია ალკოჰოლის შემადგენლობა, მით უფრო მალე უნდა მოიხარშოს კვერცხი. ანუ ეხა ალბათ ჭაჭარო და ასხა მალე მოიხარშება ძა. ხო და მოკლედ დარწმუნდა გამოვა, მაგრამ გავაკეთოთ და ვნახოთ გამოვა თუ არა საერთოდ. ასეთ სწრაფ შედეგს მართლა არ ველოდი. მეგონა რომ მინიმუმ 9.5 საათი მომიწევდა ლოდინი, რომ ოდნავ მოხარშული კვერცხის აგიერი მიიღო კვერცხს, მაგრამ ჩავაზღი თუ არა ეგრევე მოიხარშასავით. მართლა გამიკვირდა, მიუხედავად იმისა, რომ სამედიცინო სპირტზე ეწერა, რომ 95% აქვს ალკოჰოლის შემადგენლობა, მეგონა მაინც რაღაც დებილობა ვიყიდე მეთქი და ანუ არ იქნება თქო რა, ეგრე თქო და მაგრამ ჩავსხი თუ არა თქვენც ნახავთ რომ ეგრევე გათეთრდა და მოხარშულივით იყო. ცილა იყო მოხარშულივით და კვერცხის გული არა, კვერცხის გული რო მოხარშულივით იყოს, ოდნავ მოხარშულივით იქნება, უბრალოდ მაგასაც ძალიან დიდი ხანი შეიძლება რომ ეგრე იყოს, იმიტომ რომ ცილა შეიცავს პროტეინს და კვერცხის გული შეიცავს პროტეინთან ერთად ცხიმებს. და როდესაც ვასხამ 13 სპირტს კვერცხს, მაშინ ეს სპირტი მოქმედებაში შედის პროტეინთან და ცვლის პროტეინის ფორმას. და როცა ისლობა პროტეინის ფორმა, გადადის მოხარშულის იერზე. სამედიცინო სპირტის ჩასხმამდე პროტეინი თუ იყო ისეთი პატარები და ბევრი, სამედიცინო სპირტის ჩასხმის მერე გაიშალა და ესეთები გახდა და მიიღო უძრავი ფორმა. ამიტომ გახდა ესეთი მოხარშულის ვიზა. უბრალოდ საჭმელად არ გამოდგება, იმიტომ რომ ძალიან ცუდი გამოიქნება, ძალიან ცუდი. ანუ სამედიცინო სპირტით მაინც არ უნდა მოხარშოთ კვერცხის ჭამა თუ გვინდა. და ვისაც მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწვიეთ არხი, დააჭიროთ სარისხი ლაქს და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა ჰე, პაკა.